პირველი მედალი პარიზიდან. ანა ჯაფარიძემ პარაოლიმპიადაზე ბრინჯაო მოიგო და არამხოლოდ გულშემატკივრები, არამედ მთელი საქართველო აალაპარაკა. უმშვენიერესი, უნიჭიერესი 19 წლის პარასპორტსმენი ამდით გამარჯვებას ემოციურად შეხვდა. ანა ჯაფარიძე პარიში მიდის იმისთვის, რომ წარადგინოს თავისი ქვეყანა ღირსეულად დაიგოს მაღალი სინჯის მედალი, მაგრამ ყველაზე მეტად მაინც ის გამახარებს, რომ საქართველოს ღირსეულად წარადგენ და ჩვენს ქვეყანაზე ბევრი ადამიანი გაიგებს იმას, რომ აი ჩვენს შეგვიძლია, ამბობდა გამარჯვებამდე ანა. მას ეს სურვილი საკუთარ თავსაც და ქართულ ხალხსაც აუსრულა, ღირსეულად წარადგინა ქვეყანა, აიღო მაღალი სინჯის მედალი და ახლა ყველა ამაკობს მისით. პარიზის ზაფხულის პარაოლიმპიურ თამაშებზე საქართველოს დელეგაციის ყველაზე ახალგაზრდა წევრი იყო.